პოლიტიკური პარტიები კანდიდატის რეგისტრაციიდან 5 დღის ვადაში ვალდებულნი არიან გახსნან საარჩევნო კამპანიის ფონდი და მხოლოდ აღნიშნული ფონდის სახსრებით დააფინანსონ წინასაარჩევნო კამპანიის ხარჯები. Amastanave, ყველა პოლიტიკური პარტია, რომელსაც აქვს რეგისტრაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და არის უფლებამოსილი წარადგინოს საპრეზიდენტო კანდიდატი. Ალდებულია არჩევნების გამოცხადების დღიდან სამკვირაში ერთხელ წარმოადგინოს ფინანსური დეკლარაცია. ყველა პარტიას გადაეცემა წერილი ტექნიკური სახის მარეგულირებელი ინფორმაციების შესახებ, რათა თავიდან იქნეს არიდებული ფინანსური ხარვეზების ფინანსური ხარვეზები წინასაარჩევნო პერიოდში. გაგვაცნეს 2013 წლის 22 ივლისის ბრძანების პროექტი, რომელიც სწორედ არეგულირებს, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა სამკვირაში ერთხელ წარადგინონ ფინანსური ვალდებულებები და ანგარიშები. პრინციპში ეს არ არის მძიმე ტვირთი, იმიტომ რომ წინასაარჩევნო საპარლამენტო არჩევნებზე ბევრად უფრო მეტ ანგარიშს გთხოვდნენ, პრაქტიკულად არაფერი არ შეცვლილა. ეს არის წინასაარჩევნო კამპანია, მნიშვნელოვანი არის, რომ მაშინ, როდესაც ხდება შემოწირულობების განხორციელება, შემდგომ ხარჯვა მთანხების, ამ მიმართულებით იბადება კითხვის ნიშნები პარტიების მხრიდან, შესაბამისად ჩვენთვის მთავარი არის, რომ ეს კითხვის ნიშნები, ამ კითხვის ნიშნებზე ჩვენ პასუხები გავცეთ და შემდგომში თავიდან ავიერიდოთ სანქცირება და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში წარმოადგენს სამართლდარღვევის პრევენცია და არა სანქციების გამოყენება.